არადგინე. კარგი, ეხა დაუბრუნდეთ გადაცემის ფარგლებში. ხო გახსოვთ ერთი კარგი რუბრიკა. მე ყური გათიშული მქონია და მაგითაა ეს ყველა. ეს ფაბარაკო ჩვენ გვესმის. კარგი რუბრიკა გქონდა და სხვათაშორის წინა კვირას გავიდა ჩემი ინტერვიუ, რომელსაც აღმოჩნდა რომ 400,000-მდე ნახვაც აქვს, ხო და მარიშკას რუბრიკა უნდა ვნახოთ ახლა. ჩვენ თვითონ ვისხობთ ტაშს. გავიგე. მგონია შენ არაფერი არ იცი ჩემზე. მე მგონია რომ არაფერი არ იცი. მე მგონია რაღაცა გავარღვა შენ ვერა. და რატო აი რატო? ანუ ეს მგონია. ყველაფერი ვიცი შენზე. ნახოთ. როდის და რა მომატყუე ბოლოს? ჰა? აი როდის და რა მომატყუე? აი ბოდა, როდის არ მომიტყუებია შენთვის? მას ფარაფერო. დღეს რომ მითხარი, არა ხარ გასუქები. ესე გარაბა რა იყო. კეთილი ტყუილი. ხო და კეთილი ტყუილი, მოდი სულ. მაშინ დღეს მოგაწყვეროთ ეკითხე რომ არა ხარ. გამოვდივართ ხალხნო და ვეკითხები, ბუბუ ძალიან სუქანი. არა ხარ ახლა ძალიან სუქანი და თორდიკი სასწორზე და 10 კილო. მომატებული 10 კილო. აა ბოლს როდის გაბრაზდი ჩემს? შენ გახსოვ? ჩემი ჭიქიდან რა სვავდი და როინ წარდიო შენი ჭიქა? არ ნეგლაიტინ ამბრაზებია. აბა მაგრად გავბრაზდი? რაზე გავბრაზდი? არ გახსოვს სვანეთში მაგრად რა. აა ეგ სვანეთში ერთადერთი და აა სვანეთში წავედით და ორივე გავსვანდით და ზა გავბრაზდით ერთმანეთზე, კერძო დავიშალეთ უბრალოდ შინაღრაღად ჭემი და შუა კაფეში ვიზიარ და ორივე ვღავით. ნოდი რა რაღაცნაირ სვანური ხაერი არ მოგვიხდა არც ერთს. კარგი, დრო რომ უკან დაბრუნდეს, რა შეცვლიდი? ხეთქოს არ გათხოვდებოდიო. არა, მე მეკითხებ. აუი, ხო ეგრე? ხა. არა, ფერს საერთოდ სულ ფიქრობ ხოლმე ამაზე, რომ ჩემს ხრობებში ძალ მაკმაყოფილებს ყველაფერი და საერთოდ ფერს შეცვლილი არ არის. აი მინ შენგენაცვალა, რა კარგია. რა შეცვლა ჩემო გამოჩენამ შენს ცხოვრებაში? ძალიან ბევრი რაღაც შეცვლა. მე 13 წლამდე ვიყავი მარტო. სულ მარტო და ბუბუ რო გაჩნდა, ეს იყო რაღაც ისეთი დიდი იმედი, ისეთი დიდი ბედნიერება, არასდროს არ დამავიწყდება ეს შეგრძნება. სამშობიაროში რომ მივედი და არ მაინტერესებს დედა ჩემი, არ მაინტერესებს და მაინტერესებს რომ გამეცნო ჩემი და და აი ესეთი პატარა რო იყო, მაშინ მახსოვს რომ უყურებდი ვარდისფერ რაღაცა შეყო შეხოვლი, მთელი სამშობიარო ლაპარაკობდა რომ ყველაზე ლამაზი ბავშვი გაჩნდა, ძალიან ვამაყობდი ამით იმ. ეს რო უყურებდი მაინ და მაინ ზედ დაჭმული კი იყო ცოტათი, მაგრამ ნუ ალბათ ეს ლამაზად იწლება თქოდა. აი ეს დაჭმული რომ იყურებდა მე გონებაში მქონდა გადაწყვეტილი რომ დაიბადა ჩემი საუკეთესო მეგობარი და აი ამ დაჭმუჭნულ ჩირს რო უყურებდი მეთქი ანუ ეს იქნება ჩემი საუკეთესო მეგობარი და ტარამ და არის ჩემი საუკეთესო მეგობარი. განსაკუთრებით როცა პატარა იყო მინდოდა რომ მაგალითი ყოფილიყავი რომ რაღაცა არ გამეფუჭებინა ისე რომ მაგას არ ეგონოს რომ ეს კარგია და ასე თუმცა მე მგონი არასდროს არ ვიყავი მე შენთვის სამაგალითო. მე პიქრი მგონია რომ აი ყველა მაგას მოვნებ რომ შენ გავარ და მგონია რომ იმიტომ აი შენ გვაძავ. ზოგადად ჩვენს ოჯახში მე სულ მგონია რომ მე ვარ უმცროსი და და ბუბუ არის უფროსი და იმიტომ ბუბუ რაღაცნაირად აი ბევრად უფრო გააზრებულია, ბევრად უფრო დაალაგებული, ბევრად უფრო სწორი პოზიციები აქვს ცხოვრებისადმი და არა პირიქით მე გვაძავ და მე ვიჭერხომე რაღაცებს როგორ რაღაცას იცი აი ბუბუ დადებს რაღაცას თორის რაღაცა ფეხზე აცვია ძალიან ლამაზი და ცხოვრებაში თავში აზრად რომ მომივიდოდა რომ ეგ შეიძლება მომწონდეს მე მომწონს. მე ბუბუმ რაღაცა თმები შეიღება ხა ძალიან ქერად და მომწონს და აი რაღაცნაირად ისე შეიღება და მეც მომწონს და მინდა რომ მოგბოძო ხოლმე. მე მგონია რომ აი მე გვაძავ შენ ალბათ ორი ერთმანეთს ერთმანეთს გვაძავთ მოკლედ. რჩება რომელსაც მომცემთ ის დან საინტერესო. გონი რატო მაქვს მე ესეთი რთულები? ჩაწყობილი ყოფე. ალბათ აი შენ რასაც ამბობ, რომ ნაკლები უნდა ინერვიულო, ნუ კი ზოგადად ყოველფერზე ძალიან ზედ მეტად ნერვიულობ. მგონია რომ ცოტა ლაითად უნდა შეხედო ცხოვრებას. რას ვერ მომაპატიებ ვერასოდეს. ყოველთვის გაპატიებ საერთოდ. მაგრამ ის ჭიქა ძალიან ეროს მიშლის. დედასთან ჩემია ის ჭიქა რა და ვინ თქვა? მე ვიყიდე რას რა ვიყო ჩეკი უნდა შემენახა ნაჭიქა მეგობრებო რომელიც მე ვიყიდე და მე მივხარე და გავთხოვდი წავედი სადღაც სხვაგან და იღებს ამ ჭიქას ყოველ დილას და მე ოღონდ რა თუნდა ამ ჭიქას გაზდის ანუ შეიძლება რა ჩემია ეგ ჭიქა გაზდის თუ გამოზდის ჩემია და მითმე მე მოვაგვარებ ჩემს ჭიქასთან პრობლემას და გამომიქანდა დღეს დავრჩი ყავის გარშ დილას არ გასწრებ მომეციეს ჩემი ჭიქა რანაირად არის შენი ჭიქა მე ვიყიდე ეს ჭიქა მე მткиცებულება არ აქვს ამისი მაგრამ აცი შევინახავ ჩეკებს არ გეგონებ რაღაც ლამაზი ჭიქა ჩვეულებრივ მახინჯვა აი დიდია ჭიქა დიდი ტაშტი რამეს თუ შეცვლიდი ჩემში თმას თმას მე მგონია რომ ნუ კი და გაიკეთეს ციტური თმა აი
და მოუხდება ძალიან. აი, გთხოვთ რომ უთხრათ და ძალიან მოუხდება, იმიტომ რომ ესე არ მომწონს. და კიდე ზემოდან წავ შენ ხო ჭორფლები გიგო, ანუ უნდა რომ პეპი გრძელი წინდა ვიყოთ რაღაც აი. თვითონ არის ეს, გესმის თვითონ არის ეს პლატინუმ ბლონდ. და ჩემთან უნდა რომ მე ის ვიყო რა ქვია. აი, ყველა მოდაშია ეს ციტული, მაგრამ მგონი მოუხდება. ხო, მოკლედ ამ სკანის აბა წამოვა, მოდის და თმა შეიღებე. როდის შეგიყვარდა პირველად, როგორი იყავი მაგ დროს? ხო და 1995. არა, პირველად შე მე სუ შეყვარებული ვიყავი ბავშვობიდან. ხან ვინ მიყვარდა, ხან ვინ მიყვარდა, ხან რომელ კლასში ვიყავი, ხან რომელ კლასში. ბუბუ ვირიტანს მე რო ვიყავ სიყვარულს და ლაპარაკს და კაი მოხუცივით ეს ჩამოშდები ხოლმე და ჩემს ახალგაზრდობაში რომ გავივლიდი ხოლმე პლეხანოზე, ყველა ბიჭი ჩემზე გიჟდებოდა რაღაც ექსი. მე არ ქონია პერიოდი ცხოვრებაში, შესაძლოა ვიღაცა არ უყვარდა მე მგონი. მე ბებია ჩემმა მასწავლა ჯერ კიდე ბახში რომ თუ გეტყვისო ბიჭიო რომ მიყვარხარო, შენ დაუპასო ხო მე რატომ და მეზიზღებოდე, ანუ არასდროს არ გაიყადრო თავიო და არ უთხრა რომ მეც მიყვარხარო. მე რატომ მასწავლეს? არ ვიცი, იმიტომ რომ ეთქვა მე ძალიან ვიყადრიდი წარამარა თავს და გაჭერდიო და მოკლედ აი ეგრე იყო და ესე ვეუბნებოდი ხოლმე ბიჭს, რატომ და მეზიზღებოდე, რატომ და მეცხა, მე ბერმა რომ მითხრა რომ მიყვარხარო, მე უთხარი რატომ და მეზიზღებოდე, I don't understand Georgiana და ეგრე გამომივიდა საბოლოოში ოჯახის შექმნას, რა მანამდე არ გამომივიდა და ყველაზე ბედნიერი მომენტი ჩემთან ერთად. ძალიან მიყვარს შენთან ნიუ-იორკში რო ჩამოვედი შობაზე. მე მეგონა ხეთყოდი რომელიღაცა მოგზაურობა მანქანით რომ დავდივართ ხოლმე და უკვე. აჰა, ეგ რა თქმა უნდა, ხახნო ბათუმში შედეს მე 16 საათში. ვერჯერ ძალიან. შენ ჯერ მეფარება. ნუ კი დადეს 40-ით ყველგან და რაღაცნაირად ახერხებს რომ ბათუმამდე ჩავიდეს 16 საათში, 12 საათში მაქსიმუმ. რა ყოველდღეზე სხვადასხვა გზით. ვიცი რა ხო მაყურებელი იყოს რომ მხოლოდ ერთი გზა არის, მაგრამ შეგეწინა აღმდეგებით მეგობრებო, მე მაქვს მინიმუმ 3 ნაბონი. მინიმუმ 3 აგერ მყავს მოწმე. ღმერთის წინაშე მართალი ვარ, მინიმუმ 3 სხვადასხვა გზა მაქვს ნაპოვნი ბათუმამდე. ჩემ ჯერია? შენი ჯერია. ბოლოა. რას თვისებით მგავხარ ან რა თვისებით გავარ? ძალიან განსხვავდებით, ხო ძალიან განსხვავდებით მე და შენ. აი ასე მგონია რომ ესე ძალიან სხვა ორი ადამიანი დედამიწაზე არ არის, ვინც ესე ძალიან განსხვავდება. აი მე და შენ შეიძლება რაღაცა გვაქონდეს საერთო, მე და შენ შეიძლება რაღაც გქონდეს საერთო, მე და შენ არაფერი არ გქონდეს საერთო. აი რაღაცა ხონდა იყოს ახლა, რაღაცა ხო გვაკავშირებს. ჭიკა. და შემოქს საერთო ჭიკა. შემოქს საერთო ჭიკა. მე ვაიც ვიტყოდი რომ მე ვიყიდე ის ჭიკა ჩემს საკუთარ პულიტროც არ ვიცი შენ რამდენი წლის იყავი. მე მეგონა ხა ჩემს ოდნაშე მომწოვებდი მანქანა. ხო მე მეგონა რომ რაღაცნაირად კითხები იქნებოდა აი რომელი ვაშლის სახეობა უყვარს ბუბუს ან რაღაცა. სადა აქვს ხალი? ხო მეც რაღაცა ეგეთ შენ სანუკის საყვარელი ფერი ან რაღაცა. აბა რა არის ჩემი საყვარელი? ვარდისფერი. შენი საყვარელი არის ლურჯი. ვარდისფერი. სროდიდან? თელი ოთახი გაქვს ლურჯი. გასაგებია, მაგრამ მიყვარს ვარდისფერი. დანაწილებული გაქვს, ტანსაცმელში მიყვარს წითელი ისე ვარდისფერი. ეს როდიდან? რა ვიცი, ბოლო რამოდენიმე წელია. მოკლედ ამ აა, სუნი გვევასება მე და შენ ერთნაირი. ხო, ერთნაირი სუნამოები გვაქვს. სუნამოები, ეხლა დავფიქრდი მეთქე ესე, ესე როგორ შეიძლება რა. სუნამო მოგწონს ერთნაირი. არა, რაღაცები არის, რაც მოგწონს ერთნაირი. მუსიკაც არის რაღაცები, რაც მოგწონს ერთნაირი. მოგწონს. სუნამო მოგწონს ერთნაირი და და ჭიკა.